საფეხბურთო კლუბ დინამო ბათუმის დირექტორი დაკავებულთა თანამდებობას ინარჩუნებს საკრებულოს მცდელობას ულხან გოგიბერძე თანამდებობიდან გადაეყენებინათ უშედეგოდ დასრულდა. დეპუტატებმა კენჭი მხოლოდ კლუბის საქმიანობას უყარეს. კენჭისყრაში მონაწილე დეპუტატთა უმრავლესობამ გუნდის საქმიანობა უარყოფითად შეაფასა. სხდომის პარალელურად ულხან გოგიბერძის გადაყენების მოთხოვნით დინამო ბათუმის ფან კლუბის საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა ქუჩაშიც და მის დეტალებს მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ნაჩქარევი გადაწყვეტილების მიღება ძალიან რთულია. ჩვენ აი ვინც თქვა აპირებს მოსვლას, რა პროგრამა აქვს, რას აპირებენ, უნდა შევხვდეთ იმ ხალხს. ანუ დღეს რატომ ასე სწრაფი წესით თვითონ ანგარიშის განხილვა იყო და კაცის ასლა ყოფნა არ ყოფნის საკითხი დააყენეს. ანუ მე არ ამგონია მიზანს შეტონილი რასაც ნაჩქარევი. შეიძლება და შემდეგ კიდე კომისიაზე განგვეხილა სიტყვაზე მოგვეწმია ის მეორე მხარე, ვინც აპირებს თქვა და რა წინააღმდეგები აქვს, რას აპირებენ ბათუმის გუნდისთვის გაკეთებას. ვფიქრობ რომ ყველა ნორმალურ არა მხოლოდ დეპუტატს, არამედ დარბაზში დამსწრე საზოგადოებას ჰქონდა უარყოფითი დამოკიდებულება, აუცილებლად დადგება დღის წესრიგში სულხან გოგიბერძის თანამდებობიდან გათავისუფლების საკითხი და მე ვფიქრობ, რომ თუ კი ფარული კენჭისყრით ეყრება კენჭი ამ საკითხს, ის აბსოლუტური უმრავლესობით წააგებს ამ სკამს.